მოგეს ამბებთ მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით მუხრანში, საიდანაც დაახლოებით ერთი კვირის წინ წამოვიყვანით ორი ცუგა გასასტერილებლად და გავასტერილეთ ჩვენეს ცუგები და ჩამოვიყვანით ისე უკან მუხრანში და ეხლა უნდა გავუშვათ თავის ტერიტორიაზე. იცნეს თავიანთი ტერიტორია მგონი. დახვდნენ აქ უკედლებები. გაუღე ამაფაში ჩამოვიყვანით. ეგ დახვდა მამალი ცუგა. მომსეთ ძალიან გაუხარდა თავის მეგობრის დანახვა. როგორ ხარია? ჩაის მომს ახში წავიდა? ეგ წავიდა. აი, კიდე. საჭმეს. ანა, ამოვიდა იმას შეა. ნინია როგორ ხარ? ანუ მუხრანში ვართ, დევნილების დასახლება არის აქ, სადაც მიკედლებული იყო ეს ერთი ცუგა და ეს პატარა ცუგა კიდე და გთხოვეს და დავეხმარეთ გავუსტერილეთ ძაღლები დაახლოებით ერთი კვირის წინ წავიყვანით და ახლა უკვე დავაბრუნეთ უკან გასტერილებულები. კარგი დაგემშვიდობებით, წარმატებებით, კარგად. ესეც კიდევ ერთი კაი ამის დასასრული დროებით, მეგობრებო.